გამარჯობათ მეგობრებო. მოგესალმებით. დღეს ვართ მე თოკო და გიორგი კუსტმაზე ამოსულები. დღეს უნდა წავისპირინგოთ. გავტესტოთ, არის 4 საათი. დღეს უნდა გავტესტო ახალი ჯოხი, ამას უკვე ადგილზე მოგახსენებთ რა ჯოხით ვითევზავებ, რა წვნით და რა კოჭით. და პროცესში გაჩვენებთ მე და თორნიკე რას ვიზავთ რა. თორნიკეა კარგი. ო, იმედია კარგი და გვექნება. აბა ნახოთ. აბა დროებით მეგობრებო. აგერ მოვიდით ახლა ლოკაციაზე. აქედან დავიწყებთ. დავყვებით ხელ მარცხნივ. ხელ ტბას დავაწყავთ წრეს. და ბოლოს დავამთავრებთ. აი, შემოსასვლელთან დავამთავრებთ რა. მომწვანო ფერი როშოთ მან დავამთავრებთ ხელზავ. თუ როგორ იყო, კიდე მეორე წელს დავაწყავ, მაგრამ არ ამგონია როგორ, იმიტომ რომ პროცესს გამომდინარე, ერთად პირდაპირ ხო არ ჩავაგდეთ, ხო, ჩავაგდეთ იქ იმას რამოდენმეჯერ უნდა მოხდეს გატარება და. მოკლედ. ახალი ჯოხით. კაი და ხანით ვითევზავებ 2 და 10-იანი, დამაგარი ჯოხია. ეხლა შევიძინე, სულ ახალია. გურჭინაზე გავტესტავთ. მაგრამ იმას ამიჩოთ, ახლა ქარიყლავიო დაძეს და ვერ დაზრავს. როგორ ვერ დაზრავს? ამოიყვანს ჩვეულებრივად. თავარია რა ცონას ვფრობთ, თევზის ამოყვანის დროს, თორე დანარჩენი არაფერი. ასეთი კაი ჯოხია. 1-დან 7 გრამამდეა. და კაია, რა არის, ცუდი ჯოხი. ნახოთ ახლა რა იქნება. კოჭა შეიქება ფლაგმანის 2000-იანია, ახალი მოდელია, აი ესეთი. ახალი მოდელის კოჭაა, ფლაგმანი. მაღაზია Amazon-ში შევიძინე, ვისაც გაინტერესებს, ნუ ვიცო დამიწეთ რა. მაღაზია Amazon-ში შევიძინე კოჭაც და ჯოხიც. შემოსული შეტყობინებები, რომ ფლოკარბონს სადავეს, როგორ აბავთ რა კვანძებს იყენებთ, რომ წნულზე გადავაბათო. ბევრნაირი არსებობს, ახლა მე როგორც ვაბავ და ჩემთვის კომფორტულია, მე მაგას წამოგიგდეთ ახლა. ვიღებთ ერთი ახლა 20 სანტიმეტრი, 20 დაახლოებით 30 სანტიმეტრს ავიღებთ. ფლოკარბონი იმიტომ რომ წყალში გამჭვირვალეა და არ ჩანდეს კარგად ჩვენი მარტო ჩანდეს სატყუარა, რომელიც თამაშობს წყალში. დანარჩენი არ უნდა ჩანდეს. ვარ გამოჩნდეს წნული, მაგიტომაც არის ეს სადავე. მაგისთვის არის შექმნილი. მოკლედ, ეხლა ჩემო მეგობრებო. აი უყურეთ, ახლოს მოიტანეთ. გვაქვს ძუა, გვაქვს წნული. აი აქ ერთმანეთს გადავაბავთ, აი ეს შევატყუებთ ერთმანეთს. აი აქ დავამგვალებთ, აი აქ. მე ესე ვაკეთებ, მეგობრებო, ბევრი ასეულს, მაგრამ მე ესე მიჩვენია. დავამგვალებთ, ძუას უკვე ვატარებთ შუაში. აი ეს შუაში გავუტარებთ ძუას. აი 2 3 4. რო გავუტარებთ. მე დაჭიმავთ. იგივეს ვაკეთებთ მეორე მხარეს. დაამგვალებთ, აი დაამგვალებთ. ეხლა წნული შედის შუაში. მეორე მხარე, აი ესე. აი ესე. აი ეს. ეხლა ანახე ჩემ თავი. პატარა დადორქობა ჩავატაროთ. ნახეთ, ესენი ერთმანეთთან მივა. მოეჭინება, всё, მე აღარ გაიქცევ არსად. ეს არის ჩემი საყვარელი კვანძი. ბევრნაირი ასოს, მაგრამ მე ეს მოწონს. აი ესეთ 9 მეტრიანი სადავე გავუკეთეთ. ეხლა ჩვენ ჯიგით ევზაობს თორნიკე. მე ვითევს ჩემი მონტაჟი. თორნიკე მაგით ევზავებს. მე ვითევზავებ ჯიგრიგით. და ნახოთ რა, რომელი უფრო იმუშავებს დღეს. ჯიგრიგისთვის დამჭირდება ესეთი სხალის ფორმის სიმძიმე 5 მეტრის და 5 გრამიანს ავიღებ. სადავესთან ახლა მე ეხლავე გეტყვით 1-2 სიტყვით, რომ მე სპინინგში მოყვარული ვარ მეგობრებო, ეხლა ვსწავლობ. სპინინგში არ მაქვს გამოცდილება და ვსწავლობ. ჩემი მიზანია რომ ყველასთვის ვფლობდე რა. მაგრამ ეხლა რატო არ მიჭის სპინინგი? იმიტომ რომ რაღაც სამოდმე სტილში რომ მაქვს გამოცდილება და ბავშვობიდან თევზაობ და შემდეგ, ეხლა მართლა არ მიჭის რა. თევზაობა სპინინგით, ძიება, გატარება, გამოტარება, ჩემთვის ძალიან ადვილი იყო. მოკლედ, თუ გული მიგიწევ და სულ და გულით
ხართ იმის სურვილზე რომ ისწავლოთ თევზაობა და ასე შემდეგ ყველაფერი გამოგივათ რა მთავარია მონტუმება. მოკლედ სადავეზე გავაკეთებთ ეგრევე ასეთი პატარა ასეთი კარაბინები მაქვს. კარაბინი, ასეთი პატარა კარაბინები მაქვს. მოკლედ შედის ჯერ სიმძიმე, რა ზოგი აკეთებს ხოლმე ჯერ ნემსკავს ატარებს მე სიმძიმე. მე ესე ვატარებ, ჯერ სიმძიმე შედის მეგობრებო. მე აი ესეთი ნემსკავი 6 ნომერს გამოიყენებ ჯერჯერობით და ზევიდან მაღლა უნდა იყოს ნემსკავი რა მაღლიდან ეს უნდა ჩანდეს წვერი უნდა იყოს მაღლა. აი ეს ჩავაცურეს ახლა ჩავკეტავთ. აჰა, ჯიგრიგიც გამოვიდა ეს მონტაჟი ჯიგრიგი. შემოკარგებო. ესა ჯიგრიგი. ხა ნემსკავის სატყუასაც გაუკეთებთ და ეგ არის რა. და ნახოთ რა იქნება. წავით აბა. საკუთარ ხარ? სადვარ ნახოთ. წავით აბა ნახოთ რა იქნება. ვიჭებმა დაიწყეს თევზაობა, აგერ თორნიკე, გიო. პირველი გადაგდება, გიომ გადააგდო, პირველი გადააგდო თორნიკემაც და ნახოთ მეგობრებო რა შედეგს მოიტანს ეს ყველაფერი. დაველოდოთ. პატარა ქორჭილა აი ესეთი შევამციეთ სიმძიმე შევამციეთ ნემსკავი შევამციეთ სატყუარა და ესეთი პატარა ქორჭი და მაიხოთ სატყუარა ეხლა განახეთ ახლა არ ვიცი რა ქვია ეხლა დამოვიწყე აი ესეთი სატყუარა ამ სატყუარაზე დავიჭერე ფერები ცვალეთ რავი სიმძიმეები თოკო მაგეთ მეცაკეთ და არ იყო რა არაფერი და ბოლოს რავი საგამოკვეთს ვეროდებით მე მგონი უფრო გაქტივდება რა თოკო შეთანხმებას ხო არ არის აი ესეთი პატარა ქორჭილას ვაბრუნებთ წყალში წავით მოკლედ შემოგარგებო იქიდან მხარი შევმოწმეთ არ იყო ბოლოს დავიჭირე კუთხეში ერთი ცალი ერთი ჩატყნა იყო მარტო და ორი ჩატყნა იყო ერთი ამოიყვანა ერთი ვერ ამოიყვანა პირველივე გაწყდა და არ ვიცი რატო მოკლედ ეხლა შევიცვლებით ამ ტერიტორიას გავმაზავთ იმიტომ რომ სასტუმროები და რესტორნებია და მაგიტო და გადავართ ეხლა მეორე მხარეს უკვე და იქ უკვე ვითევზაობებთ საღამომდე რა იმ ტერიტორიას შევამოწმოთ ეგრეა რა თევზაობა თან სპიდინგზე სულ შემოწმება გინდა სულ სიარული გინდა და სულ სატყუარებით ცვლა გინდა რა და აქტიურობა ხმა უნდა არის სპიდინგში ეხლა გადავართ ნახავთ რა ყველაფერი ვცადეთ პატარა ნემსკავი, სიმძიმე, სატყუარები რა რამდენი უნდა შევცვალო ყოველთვის ერთ ხასიათზე არ არის თევზი და უნდა გამოვიცნოთ რომელი სატყუარა, რა ზომის ნემსკავი, რა ზომის სიმძიმე მოეწონება იმ კონკრეტულ ტერიტორიას, იმ კონკრეტულ დროს. მოკლედ ეს დავიჭერთ თუ არ დავიჭერთ ეს ვიდეო მაინც იდება რა. რო შემეცნებითია ჯერ თავიდან დავიწყე შემეცნებითი მონტაჟები და რაღაცები გაჩვენეთ. მეგობრებო, ეს სიტუაცია გაჩვენეთ, რომ ძიებაში ვართ. რავი, ახლა შეიძლება იქით ერთი საჯე ეს რა შეიძლება ის კარგი იქნებოდა. ხო, ეხლა გადავართ იქით და შევამოწმოთ მეგობრებო, ჩაგერთებით რა. თუ იყო თევზი, რა თქმა უნდა, ნახავთ. თუ არა, რაც რასაც ვიმოქმედეთ, ყველაფერს გაჩვენებთ. თავადროულად. აი მეგობრებო, თოკომაც დაიჭირა. რადგან მოდიოდა რა იქ. პატარა ქორჭილიუსი. აი.
ნახე რაზე იჭერ. ორი წამოსვლა უკვე ეს ამას. მოკლედ რო გაგაცნოთ მეგობრებო მაინც რაზე არის დაჭერილი შემოაბრუნეთ ოკო ვანახოთ ეს არის კაროჩე ბერკლის სილიკონი რა ანუ უფრო მეტწილად გამოიყენება შავ ზღვაზე სათევზაოდ რა თავისი სპეციფიკური სუნიც აქვს საჭმელი სილიკონია მაგრამ შვენივრად მუშაობს პატარა პელაგიურ თევზზე ყველაფერზე ამასთან დაკავშირებით ქორჭილაზეც მუშაობს და რავი თუ შავ ზღვაზე კარას იჭერდა მაგალითად ბარაბულკას და სტავრიტკას ჩაულებრივად აგერაი პატარა ქორჭილებსაც იჭერს რა იმითაც დავიჭირო ბევრი დავიჭირო შვენიერი სილიკონია წითელი ჰიბრიდული ჭირის იმიტაცია აქვს და მოდის კარგად ეგერ ჩვენი ქორჭილიუსიც მიდის სახში რა მოდიოდა აი გაგლილი იყო რამდენები ო ვაღარიო თქმა იყო ჩამოკარგებო დავიჭირეთ ქორჭილოა საგამოპირე გააქციური აი მოდის ეს უკვე ცოტა კარგი ზომა არის ყოჩაღიო აი ესეთი და ლურს ფერზე ჩამოკარგებო ეხა უკვე ჯიგრიგი მაქვს და ლურს ფერზე ასეთი ქორჭილიუს ქორჭილა მეგობრებო ეს პატარა ქორჭილებია ნუ ასე თუ ისე მოცოცხლების მომენტია და აი ნახეთ როგორ წავიდა ანუ ყველა თევზს ვაბრუნებთ მეგობრებო წყალში თვითონ თევზები ეხა რავი წასაყვანად ქორჭილა საერთოდ ზომითაც დიდი იზრდება აქ ეხა ეს ისეთი ზომა არ არის რომ მაგალითად თუნდაც საჭმელად წაიღო სახში რა და ვაბრუნებთ უკან და პასიურია თევზი რა არა ისე გატარება მოეწოდა გიო აი ესეთი აი კანკალი რა ნერა და კანკალი აი ესეთი აი ესეთი მოეწოდა ძალიან პასიურია შემოკარგე საღამოს იმედი გქონდა და აი წაიო ცოტა გაიქცა მოყავდა თოკოს მოყავდა აი ჩარხმაი არის კიომას დაიჭირა კარგი ზომა სილიკონზე ეს სელექტია ხო სელექტის სილიკონზე დაჯდა აი ესეთი ვაშკაცუნა ბრაზიანი კოჭო კარგია ჩვენ ამას დავაბრუნებთ ოჯახში კარგი მოკლედ შემოვკარგებო დაგემშვიდობებით უკვე მე გიორგი ფოტოგრაფი კარასული fly fishing-ის თემა დაინახა ბიჭები თევზაობი და გადავიდა კითხვის რაღაცეები და ახლა მომავალში fly fishing-ი დაიგმილი გვაქვს სპეციალისტებთან დარეკილი მაქვს და მალე შემოგთავაზებთ შევეცდებოდ წეს ჩავწერო რა შორტი თევზაობაზე მაქვს საუბარი უკვე დაგეშვიდობთ მეგობრებო ეს იყო ჩვენი თევზაობა გიომას დაიჭირა თევზი მეც დავიჭირე თევზი თოკებას დაიჭირა პასიური თევზიც არის მაგრამ თავარია გამოვიდით ბუნებაში აი დრო ვატარეთ ჩატყობიც მივიღეთ რა თქმა უნდა ეხლა ცოტა მაგრამ მაინც ხომ მივიდით ეგა მთავარი და აბადროებით მეგობრებო და იმედი მოგეწონათ პატარა ვიდეო გამოვა მაგრამ კარგი იყო აბადროებით